საქართველოს სომხეთის ბიზნეს ფორუმი გაიხსნა საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში შეხვედრა ორი ქვეყნის სავაჭრო-სამრეწველო პალატების მიერ არის ორგანიზებული და მას 52 კომპანიის წარმომადგენელი ესწრება. ფორუმის მონაწილეებს საშუალება აქვთ მიიღონ ინფორმაცია საქართველოსა და სომხეთის ეკონომიკური პოტენციალის შესახებ, რის შემდეგაც ბიზნესმენები პირისპირ შეხვედრებს გამართავენ და კონკრეტულ პროექტებს განიხილავენ. Ჩვენ მეზობლური ურთიერთობები კარგი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ეკონომიკური ურთიერთობებში არის კიდევ დიდი რეზერვი იმისათვის, რომ მაქსიმალურად გავააქტიუროთ ეს ურთიერთობები, არა მარტო სავაჭრო, არამედ საინვესტიციო კუთხითაც. აი სწორედ ამისთვის არის ეს ფორუმი, რომ ბიზნესმენებმა ერთად მოახდინონ ერთმანეთში ინფორმაციის გაცვლა. Da, are și cu gargoiulii ține de bebi. Acest business forum, acest business forum, îi chinez economic urti, iar tot bebi care de verti tinga dat gmuli nabijia. Chinez suruili auri cuvernis businessmen emasiet lons cu adas fasa care trist ganchiua. Picro bam chef odras cargișe de gebi ecne. Dat gan chinez concretul îi ține de bebi. Cam o edita cartuli businessmen e bici ganatul elodebit chem cu trist ține de bebi.